გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო. მე ვარ მეგი ბეჟუაშვილი, ეს არის ჩემი YouTube არხი. დღეს არის ძალიან მზიანი დღე და ჩემი გული და სულიც უკვე გახარებული არის. მეც ნათელფერებში ავეწყე. მინდოდა რომ მაკიაჟი სამისთვის შემესაბამებინა, სულ ეს არის. თუ გაინტერესებთ, გააგრძელოთ ყურება, აქვე გეტყვით და გთხოვთ რომ თუ მოგეწონებათ ვიდეო, დალაიქოთ და ასევე გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი. პირველი გამოვიყენებ Smashbox-ის Primerizer. დღეს გამოვიყენებ ტონალურს, დიდი ხანი არ გამოვიყენებია. წინა ვიდეოში გაგიმხილეთ, რომ სახეზე ეს გამჩნდა გამონაყარი. თუმცა ძალიან მიშველა ორდინარის პროდუქტებმა. გადავიდეთ ტონალურზე, გამოვიყენებ ისევ Smashbox, ეს არის Studio Skin. ეს არის Smashbox-ის ტონალური, აი ესე გამოიყურება. ძალიან მსუბუქი ტექსტურა აქვს და არ არის იმის შეგრძნება, რომ ძიმე ტონალური გადავთ. მაგალითად, ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ტონალური არის Estee Lauderis Double Wear, თუმცა შეგრძნება გაქვს. როდესაც ის გისვია, რომ აი ტონალური გაქვს სახეზე. ამაზე ვერ იტყვი, ასე ძალიან მსუბუქი არის და დაფარვა არაჩვეულებრივი. იმედია, კამერიდან ძალიან შორს არ ვარ, თუ ესე არის, ბოდიშს გიხდით. სახელდახელოდ გავამზადე სეტაპიც, იმიტომ რომ ჩქარობ და არ მქონდა დრო, რომ კარგად დამეგეგმა. არ გეგონოთ რა აქცია და პალტო იმიტომაცია, უბრალოდ შიგნით მოცია მოკლე მკლავიანი საერთოდაც უმკლავო მაისური და შესაბამისად არ მინდოდა რომ ცოტა სეზონის გიჟივით გამოვჩენილიყავი. ძალიან მიჭირს თბილად ჩაცმა ზამთარში. არ ვიცი რატო უბრალოდ არ შემიძლია ბევრი ტანსაცმელი და ბევრი ფენა რომ აცვია. ბავშვობაში არ მქონდა პრობლემა, თუმცა მე მგონი დიდად არც ვინტერესდებოდი მაგით. მაისური, მერე როლინგი, მერე ჯემპრი, მერე ძალიან სქელი რაღაცა ბუშლატასავით კურტკა და მერე არ ვიცი რა, რაღაცა 10 მეტრიანი კაშია. რომელშიც ისეთი გახვეული ვიყავი, მატლები რო არიან მუხლუხოვები, ხო იცი მსუქანი მატლები. ეგრე ვიყავი გახვეული. აი წამწამებამდე მქონდა ის კაშნი ამოწეული, ბოლოს რომ მივდიოდი სკოლაში გზას ვეღარ ვხედავდი. ეხა ეს ყველაფერი შუაში არის, არ ვიცი. ნოსტალგიებმა გამახსენეს თავი. ისევ იგივე ფუნჯით გავბლენდოთ. გამოვიყენე Maybelline-ის Instant Anti-Age Eraser. ფერი არის 02 Nude. ესე ქვია მას. გადავდივარ Laura Mercier-ის გამჭვირვალე პუდრზე, რათა დავაფიქსირო მაკიაჟი. ეხლა ვინაიდან და რადგანაც სახისკანი საკმაოდ გამომიშრა, პუდროვან პროდუქტებს საკმაოდ შეზღუდული რაოდენობით ვიყენებ. ვეძებ ამასობაში წარბის სავარცხელს, რომელიც არ ჩანს. აი ზოგადად ბავშვობაში მოწესრიგებული ბავშვი ვიყავი და ეხლა რა მჭირს. რა დამემართა ესე რამ გამაფუჭა, ყველაფერს კარგაო. მომენტ ჩემო. იპოვე. იცი რამდა კიდე ჩავწერო თმების დააპდეითებული ვერსია აღარ ვიღებავ იმ კომბინაციით უბრალოდ ერთი ამოვიღე და სხვა ჩავსვი, პრესტიჟი ამოვიღე კონკრეტულად, იმიტომ რომ ფორმულა შეცვალეს თუ რა მოხდა არ ვიცი, ძალიან ანაცრის ფრებს თმებს, ბოლოს რომ შევიღებე უბრალოდ ნუ აი თმები მქონდა თაგვისფერი. შესაბამისად შევცვალე საღებავები და თუ გაინტერესებთ, განახლებულ ვერსიას ჩავწერ. გადავიდეთ ბრონზერზე, გამოვიყენებ L'Oreal-ის ბრონზერს, ეს არის Bronze to Paradise. კრემოვანი პროდუქტი, კრემოვანი კონტური დღეს არ გამოვიყენე, დროის უქონლობის გამო გადავდივარ ეგრევე პუდროვანზე. ფუნჯები მაქვს ძალიან გასარეცხი და
აშკარად ისე კარგად აღარდებს ფერს, როგორც საჭიროა. დღეს რა მოვა გავრეცხავ აუცილებლად. ბრანზელი წავიშვი ძალიან ცუდად. ფუნჯმა წამიშვა ძალიან ცუდად და ეს იმის ბრალი არის, რომ აი ფუნჯები როდესაც არის გასარეცხი, პროდუქტიც ცუდად ნაწილდება სახეზე და ეხა ეს არის ამის შედეგი, მაგრამ ნუ კაი, ეხლა მაკიაჟი ვერ მოვიშორებ და თავიდან ვერ დავიწყებ. გადავდივარ ბლაშზე. ძალიან მომენატრა ეს ბლაში, ბოლოს ტარტს ვიყენებდი, ისე ლორეალის Life's Peach. ვერ შეველები ვერასდროს. სულ იქნება ჩემს ცხოვრებაში. დღეს შევეცდები, რომ გადავიღო ასევე ლუქი, ის თუ რამაცვია, თუ კამერამ, უბრალოდ თუ ლინზა მომცა ამის საშუალება და განათება. ძალიან საშემოდგომო ფერებში ვარ, ძალიან მიყვარს ზოგადად ხორცისფერი, ყავისფერი. შემოდგომაზე საერთოდ გიждები. როდესაც ხეები არის გადაყვეთლებული. ის ფერებიც, რაც ამ სეზონზე ჭარბობს, ჩემი ფავორიტი არის, არ ვიცი, ძალიან მიყვარს. შესაბამისად, ჩემ სამოსშიც ბევრს იპოვით, მსგავს ტონებს, იპოვით ხორცის ფერს, კრემის ფერს, ნიუდს, შავს, ყავის ფერს, 2 ან მაქსიმუმ 3 ფერი შევახამო ერთმანეთში. ასე ვგრძნობ თავს კომფორტულად. Okay, ეხლა მინდა ცოტა highlight-ი, იმიტომ რომ მზიანი დღე არის და კარგად აგვაბჭყიალებს. გამოვიყენებ high cheekbone highlighter brush F03. რატო არის კარგი? იმიტომ რომ ეს ზომა, აი შეხედეთ, ზუსტად ერგება იმ ადგილს, სადაც მინდა რომ highlight-ი მქონდეს, იმ ადგილს მართლაც კარგად ეკურის, ეხუტება და არცაც სხვაგან არ უშვებს highlights. სახის მისტი გამოვიყენებ Slay All Day Gerard Cosmetics-ის setting spray. ბევრი ბობი ვიდა. ძალიან ბევრი დავისხი. ტუში, მუქი ყავისფერი, Vivienne Sabos ტუში. წარბებს არ შევავსებ, დრო აღარ მრჩება და ბოლოს გადავიდეთ ტუჩებზე. ტუჩებისთვის გამოვიყენებ Golden Roses, აი ამ ფანქარს, 211 ნომერს, ჩემს ძველ სიყვარულს. მაქვს 2 ახალი. და ერთი პატარა კუსპარა. ჯერ ამას გავცლი და მერე გადავალ ამათზე. არა, 3 მაქვს. 3 ცალი მაქვს. აჰაჰა. ცენტრში გამოვიყენებ NYX-ის Liquid Suede Matte Lip Cream. ეს არის ფერი Sandstorm. ერთმანეთს შევუხამე 3 basic ფერი, nude, ყავისფერი და შავი. ფეხზე მაცვია Massimo Dutti's შავი ლაკის ფეხსაცმელები, Zara's მაღალწელიანი შავი შარვალი და ასევე Zara's ხორცისფერი მაისური. და ბოლოს ჩანთაც, ისეთი საყვარელი და ლამაზი. ძალიან მიყვარს, დიდი ხანია მაქვს სხვათა შორის და არაფერი არ მოსდის. ეს არის Charles & Kate-ის ჩანთა. ესეთი ჯაჭვებით არის გაფორმებული და ძალიან მიყვარს ამის გამო. დანარჩენი არის ტყავით, ვორცდები და ესეთი პატარა ბოქლომი კიდია, რომელსაც როდესაც ჩამოსწევ, მერე იხსნება ჩანთა. და აქვს წითელი სარჩული. როდესაც ამ პალტოს ყიდულობდი, მინდოდა რომ ესეთი ღუნღულა კაშნესათვისაც მიმეგნო, თუმცა ვერ მივაგენი ვერსად და როდესაც მაგასაც სადმე წავაწყდები და ვიყიდე, მერე იმასთან ერთად ლუქსაც შევთავაზებთ.
ნუ ერთ სიტყვით ესე გამოიყურება დღევანდელი ჩემი ლუკი. ეხლა კი მართლა გავიქეცი ჩემს საქმეებზე და ჰაილაით შეხედეთ, როგორ ვდღუიალებს მზის შუქზე, ვაიმე რა ლამაზია. სწორი არჩევანი იყო დღეს ჰაილაითის წასმა და კონკრეტულად იმისაც წავისვი. ეხლა კი მართლა გემშვიდობებით, კოცნით მიყვარხართ, გისურვებთ წარმატებულ დღეს, წარმატებულ კვირას. დროებით.